მე ვარ გიახადური, ამჟამად ვარ გადაცემა უცნობი მუსიკის ავტორი და წამყვანი, რომელიც გადის საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ის ვინც უყურებს ტელევიზიას, კარგი იქნება თუ უყურებს ჩვენ გადაცემას უცნობი მუსიკა, რადგანაც ვეჭვობ, რომ ვინმე ასე მონდომებით აკეთებდეს ამ გადაცემას, რასაც მე და ჩემი პარტნიორი კახა თოლორდავა ვაკეთებთ. შემდეგი რა არის? რა წავიკითხე? ბოლოს მე წავიკითხე წიგნი Please Kill Me, ანუ გეთაყვა მომკალი. ეს არის ყველაზე საინტერესო წიგნი, რაც მე ბოლო 10 წლის განმავლობაში წავიკითხე, რადგანაც ეს ეხება ნიუ-იორკის ანდერგრაუნდის ცხოვრებას 67-დან 70-იან წლების ბოლომდე. ეს პერიოდი იმიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ მანამდე და მის შემდეგ ასეთი ცხოვრება ნიუ-იორკში აღარ ყოფილა და არც აღარ აღარ იქნება აი ამ უაღრესად კორექტული ცხოვრების წესის გამო. რასაც მე ახლა ვიტყვი, ეს შეიძლება არ მეთქვა ორი თვის წინ და ალბათ არ ვიტყვი ორი თვის შემდეგ. ამიტომ ამჯერად მე ერთის ვარ გატაცებული, მას გეტყვით. მე ყველას გრძნობ მოусმინოთ ეგრეთ წოდებულ ფინურ თანამედროვე მუსიკას. ბევრი ამას ეძახის ფსაიხო, რაღაც ინდი ფოლკს თუ რაღაც ამდაგვარს და რატო გრძნობთ ამას? ეს არის კაფე ონიმუში იმისა, რომ ყოველგვარი ბრიტანულ ამერიკული მუსიკალური ექსპორტის გარაშე შეგძლია შექმნა შენი ესეთი მუსიკა, რომელიც გაცილებით უფრო საინტერესოა იმისა, რაც ხდება ამ დიდ ქვეყნებში. ყოველ შემთხვევაში ეს მუსიკოსები მიმართავენ პირველ რიგში თავის პუბლიკას და მე თუ საზოგადოებრივად რამე გამოვა, ეს უკვე სხვა პრობლემაა. ამიტომაც არის ჩემთვის საინტერესო და მართლა არ ჩამოვარდება დამერწურეთ არც ერთ ამერიკულ ინგლისურ თანამედროვე აქტუალურ ბენდს. ესეთი ქალაქი ჩემთვის შეიძლება არის ლონდონი, მაგრამ ობიექტურად შეხედოთ, ესეთი ქალაქი არის უდაოდ ნიუ-იორკი, იმიტომ რომ ნიუ-იორკში მე მგონია, რომ არის ლონდონიც, მანჩესტერიც, სან-ფრანცისკოც და რიო-დე-ჟანეიროც. ანუ ყოველას ვისაც რამე აინტერესებს, ყოველას შეუძლია თავის პატარა ნიუ-იორკი იპოვოს იმ ქალაქში და იმიტომ. ამაზე ახლა არ ვიქნები ორიგინალური, გამომდინარე იქიდან, რომ ესე და იმ ახლა ცვიტყვი იმას, რასაც ამჯერად ფიქრობ და რაც ამჯერად შემთთვის საინტერესოა, შეიძლება არა აქტუალური. წელს გლასტონბერიზე, რომელიც ივნისში ჩატარდება, იქნება უნიკალური შემთხვევა, ჰედლაინერად იქნება Rolling Stones-ი, რომელიც დაამთავრებს საერთოდ თავის საკონცერტო მოღვაწეობას და მეორე საინტერესო არის ეს, რომ Rolling Stones-ი თუ არ ვწდები გლასტონბერიზე, არასდროს თავის კარიერის მანძილზე არ გამოსულა. უბრალოდ ძალიან საინტერესოა რა მოხდება იქ. ამ მომენტს თუ გამოურიცხავთ, აი თელითვის ხელფას მე გადავიხდიდი ჯგუფზე, რომელიც არ არის ჩემი ფავორიტი, როგორც როცა ალბომებს უსმენ, მაგრამ ლაივში დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ერთით ესე დრაივს მათგან მიიღებ. ეს არის Sonic Youth. აქ ჩამოსულ ტურის, მოდი თბილისზე არ დაკონკრეტდები, იმიტომ რომ თბილისში არც ვიცი რაღა უნდა ურჩიო, ჩემთვის ყველა ერთნაირად ზვირფასია, თუმცა ყველა შეიძლება ცუდი ან კარგი. ურჩევდი, რომ წავდნენ მესტიაში. არა უშგულში, ხლა იქ კიდე სხვა რაღაცა არის. წავდნენ მესტიაში, იმიტომ რომ ამ ქალაქს, ამ პატარა ქალაქს აქვს პოტენცია, რომ იყოს სვანური, ქართული და თანამედროვე შვეიცარიული, ევროპული და ამერიკული. მე ასეთი რაღაც პოტენციალი, რომ ყველაფერი შეხამება შეიძლება ჭკუანერი გათვლის შედეგად. მე საქართველოში არ მინახე არ და ბერგან არ ნამყოფი ნამდვილად. ეს ცოტა ძნელი წასამღერი იქნება, იმიტომ რომ მოტივი არ არის. თუმცა მოტივი არის, მაგრამ უმთავრესად არის რაღაც ეს, ხო, ეს არის სიმღერას ვიტყვი უბრალოდ. ეს არის ჯემ, ესეთი ჯგუფი იყო ადრე და მათ სიმღერა Reds Entertainment, რომელიც მათ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სიმღერა. ეს მელოდია მე აკვიატებული მაქვს, უკვე ალბათ ერთი 12 წუთია და პერიოდო სუნი ბრუნდება და ასეთი ხანგრძლივობის მანძილზე ესეთი ამოჩენება არც ერთ მელოდიასთან არ ყონია აქამდე. რეკომენდაციას ერთს მივცე, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია არ ჩემი აზრით საქართველოში. ის რასაც მე ვერ ხვდებოდი, თუნდაც მე როცა ახალგაზრდა ვიყავი, მაშინ ახლა ხვდები. არასდროს არ მიზდიოთ იმ საქმეს, რომელიც არ გაინტერესებს, რაც უნდა დიდი შემოსავალი მოიტანოს იმას. თუ თქვენ ხართ ახალგაზრდა, ეს არ ეხება ახლა 40 და 50 წელს გადაცემ ადამიანებს, იმიტომ რომ ისინი ცოტა სხვა რაღაცაზე ფიქრობენ, მაგრამ სანამ იმის შანსი არის, რომ ხარ ახალგაზრდა და შეიძლება წინა გაქვს გააკეთე ის საქმე, რომელსაც გძნობ, რომ მართლა გიყვარს ამ საქმის გაკეთება. ეს არის ის ჩემისთვის მთავარი რეცეპტი, რის გამოც ვითარდება ყველა ეს ქვეყანა, ვინც აქამდე არის განვითარებული. სხვა მიზეზი და რეცეპტები არ ვიცი, უბრალოდ თუ არსებობს რამე.